საღამო მშვიდობის ყველას, მოვედით ჩემო ძვირფასებო, აბა როგორ ვართ? საღამო მშვიდობის ყველას. აბა როგორ ვართ? გაიხარით, მე არ ამიშავს იმას თუ არ ჩავთვლით, რომ ვიწვით, მეგობრებო, მე მგონი ვიგუდებით, სხვა თუ არაფერი და ესეთი სიტუაცია გვაქვს. იტალია იწვის. დღეს მოვედი თქვენთან ესეთი საინტერესო საჯარო თემით. მეცინება სანამ ვიტყვი უკვე მეცინება. ძალიან საინტერესო თემა მოვიტანე თქვენამდე დღეს. ხო. ძალიან საინტერესო და დაგაინტერესებთ ნამდვილად. იმიტომ რომ ყველას აინტერესებს ეს თემა. ხო, ანა მარია რა გაცინებს საღამო მშვიდობის. ხო. აბა ყველას აინტერესებს ეს თემა, ხო, დღეს მე რაც მაქვს, დღეს მთელი დღეა ვატრიალებ პლასტინკასავით ამ თემას. ფიქრობდი რომ ვაიმე არ დამავიწყდეს და დამავიწყდა დაწერა და ნეტა არ დამავიწყდეს მეთქი. დღეს იმდენი ვინერვიულე, რომ მე მგონი მართლა არ დამავიწყდა მეგობრებო. ხო. წინასწარ ნერვიულობდი რომ არ დამიწყება, ხო იცით, მე ყოველთვის მავიწყდება. გაიხარეთ უღრმესი მადლობა. დღეს გამოვიყენებ დროის დასტასაც, იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი თემა შეეხება ამასაც, ამაზეცაა დამოკიდებული. გაცინებული ტაქტიებ ანა მარია. მეგობრებო, კარგი განწყობით ვცდილობ მოვიდეთ თქვენამდე, იმიტომ რომ მინდა რომ კარგ ხასიათზე დაგაყენოთ. ხო. ამდენად გამომდის არ ვიცი, მაგრამ მე ვცდილობ ყოველთვის. მოკლედ. ეხლა თქვენ რაც გევალებათ. შენ სასწრაფო არ დაგჭირდეს, არ გადამიფიჩინდე თორემ. დანარჩენს არ დავეძებ. ქალბატონო. ჩემო მშვენიერო ქალბატონო. ხა. გამოვიყენებ ტაროს, ქართულ ტაროს. გამოვიყენებ ესეთ შემოდგომის დასტას. ეს არის სულიერი მდგომარეობა, მაგრამ მაინც წინასწარ მეტყველების დასტა, მეგობრებო, ასე რომ გამოვიყენებ ამას კი, ეს ძალიან მიყვარს ეს დასტა და გამოვიყენებ დროის კარტს. დროის კარტი დღეს აუცილებლად გვჭირდება, ისეთი თემა მაქვს. მოკლედ, ეხლა რაც გვევალება ჩვენ, დასხედით, მოეწყვეთ, განეწყვეთ. არაფერზე არ ინერვიულოთ, არაფერზე არ ვიდარდოთ. ვიხარხაროთ ბოლომდე, რა პრობლემაა? რა ვიწყებთ თქვენი დახასიათებით? ვინ ხართ, როგორი ადამიანები მიყურებთ და თქვენი სიგნიფიკაცია. არწიო ეს ბატონი ასე არწიო. ხო. თქვენი დახასიათებით, თქვენი სიგნიფიკაციით დავიწყებთ მეგობრებო. ვუმიტევეთ ზოგადად დაგვიანებისთვის, ნუ რა ვქნა მეგობრებო. გუშინ ვერ მოვიხერხე მოსვლა თქვენამდე. ხო, ეხლა ვინ ხართ თქვენ? თქვენი დახასიათება. ძალიან მეგობრულები, ძალიან ბალანსში ხართ მეგობრებო, საკუთარი თავიც გიყვართ ირგვლივ მყოფებიც, ძალიან ისეთი მეგობრულები ხართ, ძალიან ისეთი საყვარელი ადამიანები ხართ. აი ნახეთ, თქვენი განწყობა სხვების მიმართ. აი ესეთები ხართ. ხა, დრუჟელუბნი. კიდევ თქვენი ენერგიები. არავის არაფერს აღარ ეუბნებით. ძალიან კარგია. უყურეთ ახლა როგორ აჭიკჭიკდა კარტები. თქვენ დაიფიცეთ, ნახეთ ქვემოდან. თქვენ დაიფიცეთ ისეთ ენერგიებში ხართ, რომ არავის არაფერს აღარ ვეტყვიო ამბობთ. დამთავრდაო ამბობთ მეგობრებო. იმიტომ რომ შეწუხდით უკვე ამ ადამიანების აი ცხვირის ჩაყოფით ალბათ და ამიტომ არავის არაფერს არ ეუბნებით. დაისახავთ თქვენთვის რაღაც დავალებას, მიზნებს და ამ ყველაფერს ისე აკეთებთ, რომ თქვენთვის ჩუმად წყნარად. კიდან თან იფიცებთ, რომ არავის არაფერს აღარ ვეტყვიო. ხო. ძალიანაც კარგ შვებით. კიდევ. თქვენი ენერგიები. ხო, ამტკიცებს კარტი. და ანუ მიწის სტიქიაში ხართ მეგობრებო უკვე. აღარ დაფრინავთ ღრუბლებში. უკვე აღარ ხართ ვარდისფერი სათვალეებით. მოდი ასე ვიტყვი. აი ხო, აი უკვე როგორ ხართ იცით? ხო.
აი უშვებთ ამ ყველაფერს, აი აღარ usmენთ თქვენს არაკეთილის მსურველებს, რომლებიც ძალიან ბევრი ყავთ ირგვლივ. ეს ადამიანები ცდილობენ რომ რაღაცა დაგიშავოთ, ნახეთ. აი ხო, უნდათ რომ ამ ადამიანებს უნდათ რომ ნახეთ ქვემოდან კიდე. რაღაც ტკივილიც მოგაყენოთ, რაღაც დაგიშავოთ. აქ შავი ხვრელიცა, მესამე პირიცა, მესამეცა, სიტუაცია გარემოება ადამიანები კი. მეგობრებო, მაგრამ არა, თქვენთვის ეს უკვე არაფერს აღარ წარმოადგენს, ასე რომ თქვენ სტრიქიაში ხართ და თქვენს მოლოდინში ხართ, თქვენს იმედებში ხართ, თქვენს ერთგულებაში ხართ, ვინ რა დაიფიცეთ, ვინ რა შეფიცეთ თქვენს ცხოვრებას და თქვენ თავს მე არ ვიცი, მაგრამ ამ ორი სურათით თუ ვიმსჯელებთ, აქ ძალიან დიდ სიყვარულს ვხედავ, მე აქ ვხედავ ურთიერთობას, რომელიც დაწყებულია მეგობრობიდან, აქ შეიძლება იყოს სხვაობა, კანის სხვაობა, ფერის სხვაობა, ასაკობრივი სხვაობა, მენტალური სხვაობა, აქ შეიძლება იყოს რელიგიური სხვაობაც, მდებარეობაც, ანუ ხო ხვდებით, ძალიან დიდი სხვაობაა. აქ, თუმცა ეს ყველაფერი არაფერს არ წარმოადგენს, აქ ვხედავთ, ნახეთ, ეს ცოტა უფრო პატარა, ეს უფრო დიდია და აქ კიდევ პირიქით, ანუ სხვაობას ვხედავ ურთიერთობაში, მაგრამ ეს თქვენთვის დაბრკოლებას არ წარმოადგენს. თუმცა თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ცოტა შორს ხედავთ, არა. ანუ როგორ მაჩვენებს იცით თქვენს ურთიერთობას, რაც გაქვთ ეხლა და რის წინაშეც დგახართ, მაჩვენებს, რომ თითქოს ახლოს არ არის, მაგრამ არც შორს არ არის. ანათებს თქვენს გულში, მაგრამ ვერ წვდებით. აქ შეიძლება იყოს მანძილიც. კი, თუმცა ნახეთ, თუმცა ძალიან დიდ სიყვარულს ვხედავ. კი, ელოდებით დროს, როდესაც ასე ერთად დარჩებით, თუ ხო აი დარჩებით. ესეც ალბათ უნდა მეთქვა, მეგობრებო, თუმცა თავდაჯერებული, ამ ურთიერთობის მომავალს ხედავთ, თქვენ ხედავთ ამ ურთიერთობაში სხივს, რომელიც გინდათ რომ გაღვივდეს და მოკლედ ერთი სიტყვით და ორი გაგებით სასწაული სურათია. არ მინდა რომ ეს ყველაფერი გავაფუჭო, მინდა ეს ყველაფერი გულით გისურვოთ, რომელსაც გულით ატარებთ. აქ არის ძალიან დიდი სიყვარული, წრფელი სიყვარული. ეს ურთიერთობა არის დღევანდელ თემასთან დაკავშირებული, აი ზუსტად რაც მაქვს მე დღეს ჩაფიქრებული გეგმაში ის ითქვა ეხლა აქ დედას გეფიცებით და მე მაქვს დღეს გეგმაში ჩაფიქრებული სათაური დღევანდელი ჩვენი ლაივის არის თუ დაოჯახდებით წლის ბოლომდე და აი ესეც ჩვენი თემა დღევანდელი მეგობრებო. თუ გიწერიათ წლის ბოლომდე დაოჯახება. ეს არის ჩვენი თემა. ფასებო მე აქ ვხედავ ძალიან დიდ მომავალს, მე აქ ვხედავ სამართლიანობას, რწმენას, ერთმანეთის მიმართ რწმენას ვხედავ და დიდ სიყვარულს. ასე რომ ხო, ну რა ვქნა, ესეთი ადამიანები ხართ თქვენ და ესეთი ურთიერთობისთვის როგორც ჩანს ემზადებით და ძალიან კარგია. ეს ნახეთ, ძალიან საყვარელი ფოტოა. აჰა